revolution. And you know, my first women, both women and children are the most vulnerable group also to the society of its development. That's not important. Who cares? Issues are so big and so huge that we cannot concentrate on those minor problems that are in fashion in the current world to talk about. But this is exactly where the problem is. How do we do this in practice, and what are the challenges? And equal rights and opportunities at the core. We really try to make it. Генდერული კონფერენცია არის რომელიც ბევრ სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს და ერთ-ერთი არის საფრთხეების სეგმენტში ქალების მონაწილეობა, ქალების როლი, ქალების აქტივობა. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ გვაქვს სათქმელი ქართულ სახელმწიფოს, როგორც შეერაღებულ ძალებში ქალების რაოდენობის თვალსაზრისით ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა ვართ, ასევე იმ პროგრამებით, რომელსაც გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით თავდაცვის სამინისტრო ანხორციელებს. ჩვენ რამოდენიმე ახალი ინიციატივა გვაქვს, რომელსაც დღეს აქ კონფერენციაზეც გავაჟღერებთ, მათ შორის ის, რომ მოგეხსენებათ, კადეტების სკოლა არის ქუთაისში, რომელიც ამ წუთას ბიჭების სკოლა, და ჩვენი ინიციატივა არის, რომ მომავალ წელს დავიწყოთ ახალი უკვე აღმოსავლეთ საქართველოში კადეტების სკოლის კეთება, რომელიც გოგონებისთვის და ბიჭებისთვის თანაბრად ხელმისაწვდომი იქნება. ვფიქრობ, რომ საგანმანათლებლო სივრცეში, რაც ქალბატონმა თამარ სანიკიძემ და მე დავიწყეთ ერთობლივი ინიციატივები, ასევე დაეხმარება ამ თანასწორობის უზრუნველყოფას, განცდების დონეზე გაჩენას, რაც მე უკვე გაცილებით უფრო მარტივს ხდის ყოველდღიურ ურთიერთობასაც.